მოკლედ როგორ მშვიდობა თქვენ და მეგობრებო სალამი რო არ გამოვიყენო მოკლედ ერთი სიტყვით ახსნი ახლა რას ნიშნავს ენერგეტიკული წმენდა იმიტომ რომ კითხვა შემოვიდა ესეც ძალიან ადვილია ეს ამ კითხვაზე პასუხისგაცემა იმიტომ რომ ჩვენ ყველა მიჩით ენერგეტიკა რას ნიშნავს ენერგეტიკულად რანაირად ვართ დათვირთულები ხო მაგალითად ჩვენ თუ ვთქვათ ვართ ვინმეზე ნაწყენი თუ არის ვინმე ჩვენზე ნაწყენი გაბრაზებული ან გულნატკენი ხო ისეთ შემთხვევაში რომ აი ვიღასას ვაწყენინე და ვითომ დავავიწყდა აი მაგალითად გუშინ სიზმარშიც მესიზმრა ჩემი ერთ-ერთი მეგობარი რომელსაც ვაწყენინე მე ერთ დროს და ამ ადამიანს რა ვეღარ და ვეღარ მოახერხე ისე რომ ამ ადამიანს რაღაცნაირად შეუხვდე და უთხრა რომ აი ეს წუხვა რა ეს არის ენერგეტიკული წმენდა მეგობრებო რომ თქვენ აი ხო გეუბნებით სიზმარშიც კი გამახსენეს რომ აი ეს ადამიანი ყავს შენ გამოსასწორებელი ენერგეტიკული წმენდა არის ნიკოლოს ერთი წუთი დამიცადე რა ნიკოლოს ენერგეტიკული წმენდა თუ თქვენ მაგალითად ფიქრობთ რომ მე თქვენი მეზობელი მაგალითად როდესაც აი ძალიან ხშირი რაც არის ხოლმე საქართველოს იმებს ჩამოგიტვლით ახლა როდესაც ფიქრობთ რომ თქვენი მეზობელი ან თქვენი ახლობელი როდესაც იყიდის მაგალითად ძალიან ძვირიან მანქანას და თქვენ ამაზე ცოტა გული გტკივათ იმიტომ რომ თქვენს გინდოდათ ეგეთი მანქანა და ვერ იყიდეთ ეს არის შური ამ შურს მოვლა უნდა ამ დროს უნდა ვიმუშაოთ იმაზე რომ ენერგეტიკულად გავწმინდოთ ჩვენი აზრები რომ ასეთ აზრებს შევებრძოლოთ სწორედ ესეთი სიტყვებით როგორც არის უფალო შემიწყალე ბედნიერება მისცეს ღმერთმა ყველას აი ესეთი რაღაცეები არსებობს მაგალითად ხო მე ეხლა ეს მოვიყვანე მაგალითი რომელიც საქართველოსში აი პირდაპირ მნიშვნელობით გასაწმენდია ყველას თავში მეორე, როდესაც შენ მეგობარს ყავს შეყვარებული და შენ არა. ეს ეხლა თქვენ ისეთი ასაკის ადამიანები ხართ, რომ ამაზე ნაკლებად ფიქრობთ, მაგრამ ესეც მოვიყვანე, იმიტომ რომ ახალგაზრდებიც უყურებენ. მესამე, აწყენინე ვიღაცას, ნუ გეშინია მასთან მისვლა და გამოსწორება, იმიტომ რომ თუ შენ არ გამოასწორებ სიტუაციას, არავინ არ გამოგისწორებს, წაკვება ისთან. შემდეგ მოგიწევს იმ შემდეგ ინკარნაციაში ახლიდან გაგება იმის თუ რა უნდა ამ ადამიანს შენგან რა აწყენინე რატომ გერჩის და ასე შემდეგ მესამე მე ვთქვით მეოთხე ალბათ მიხვდებით რა მხრივ არის ეს ენერგეტიკული წმენდა თუნდაც ენერგეტიკული წმენდა ის არის რომ ნებისმიერი შიში რომელიც თქვენში ამოხმოფრათ შიში მაგალითად იმის რომ წარმატების შიში დაკარგვის შიში შიში ბედნიერების შიში, შეერთების შიში. შეერთების შიში რას ნიშნავს, იცი? აი მაგალითად არის ადამიანი, რომელიც ძალიან მოგწონთ, მაგრამ იმდენად შიშია თქვენში ეს, რომ გეშინიათ მასთან ურთიერთობის დაწყება, რომ იოლაზე ამბობთ, უარს ამბობთ, ხო? და კიდევ არის ესეთი რაღაცეები, მაგალითად ენერგეტიკული წმენდა. რაკნეს აკოცეს თუ ჩებში ერთმანეთს? რა ასე შევესწარი თუ ჩებში აკოცეს ერთმანეთს? აი, ტიჩებში რო არ ეკოსეთ ხა ერთმანეთს, ისე არ შეიძლება სათამაშოებს, მაგრამ არა უშენ. აქ დავსხდეთ ხო, მიდი დედიკო. ენერგეტიკული წმენდა არის ასევე სხვის ზურგს უკან ლაპარაკი. მოვიშოროთ სხვის ზურგს უკან ლაპარაკი, მაგალითად ყველაზე ადვილი და ყველაზე კარგი გამოსასწორებელი სხვა არის. რომ ის რაც გვათ ამ ადამიანში გააწუხებს, მიხვიდე და პირდაპირ უთხრა. არ შეგეშინდეს, არ გადამალო და ვიღაცა სხვას არ გადააბარო შენი გულისკივილი, მაგალითად შენს დაქალს რომ ჩაუკაკლო აი ის და ის და ის რაღაცები. ხო,
Ida pe jobi am adat mintan. Mi-ai putea te uitat mai este, este, este. Ar mai multe chestii de făcut. Uf, ne de ce mă rii, gospodă. Chiarat o iti te mai este tiu arab. Ida pe ida. Ar uite cel băsuanit mi-ți adus adamian mărăcioli varare da. Zalen cărgi era stuiseba. Rob ida pe ida umne biadamian sra. Erti ისრომ შენ გულიდან გეშვება, მეორე ისრომ ის როგორ გაიგებს და რა, ნაირ შენ საქმე არ არის რა, ეს შენი წავიდეთ. შენი საქმე არ არის ის როგორ გაიგებს ამ სიტუაციას. ხო? შენ რაც უთხარი, შენ თქვის მართალი ხარ რა, შენ თავთან მართალი ხარ, ღვთის წინაშე მართალი ხარ. Იმას რა მოუვა, შენი საქმე არ არის. ეს ამას მოაგვარებენ ზეციური ძალები, ხო? Amitom, ჩვენ ძალიან დიდ პასუხისმგებლობას ვიღებთ ხოლმე ჩვენ თავზე, როცა ვამოთ, აი იმას ეწყინებათ. Რა ეწყინება შენ საქმეა, რა ეწყინება თუ არა შენი საქმეა? Ხო არ არის შენი საქმეა რა. Amitom, შენ თავზე თუ იღებ რაღაცას, მაშინ სწორი მიმართულებით აიღე შენ თავზე და ასე. Ეხლა წავედი, მეგობრებო, სხვა დროს გავაგზავნით ეს, თორე აქ ბევრი ხალხია და ბავშვები რაღაც. Კარგად გესმჯობებით, მომავალ შეხვედრამდე.